სამტრედირა გრიგოლეთის საავტომობილო გზის პირველ მონაკვეთზე აღდგენითი სამუშაოები უახლოეს პერიოდში დაიწყება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, წყალმოვარდნა მდინარეზე მშენებარე ხიდის მერვე ბურჯი დააზიანა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ამ ეტაპზე მდინარე რიონის წყლის დონე ისევ მაღალია. არსებული ვითარების შესწავლა მისი დაწევისთანავე დაიწყება და შესაბამისი ღონისძიებების გატარება მოხდება, რათა უმოკლეს ვადებში მოხდეს დაზიანებული ბურჯის აღდგენა. كوشين كاموتويل ما أخبرنا لك ما دات قال موردنا تازار على تازيان ارتدي برجور مزداتي دان شمت خواص عربين تازار على بيا رات ساسي خارولوا تغسو كي يجي مبا تكنيك ولي جوبه بس مشاوبة تقالي إسه مغالية داروغوز كي ساشوالي بموغوز سيما وكي دايز غيبا مينسيدنتي شستاولا ديتالورات تاوي يجي مبا تشمت مغوني زيبه بزر